Մոգեսալմեբիտ, չուեն մոգեպիտ Զուգդիդի, սադաց մի մդինարով սպեց օպերացիա, Սակարթուլս բանկի, սերթերթ պիլիալշի շեիջրա, շեի առաղև ուլի պիրի, ռոմելից արիս նիղբիտ, շիգնիտ իմ կոպեպար ամդենի մեմ ոկալակ է, ասև է արիան բանկիս թանամ շրոմլեբի, ռոգործ ռադիո թավույ սուպլեպա սուտխրա, բանկիս էրդերդմա թանամ շրոմելմա, ռոմելիս դղեսիք արիմ կոպեպատումցա ակուս ինպորմացիա, շիգնիտ մկոպի թանամ շրոմելիս կան, շեյարը Մոգույենաբիտ կի շիգնիտ մուկոպ մոգալաք էր դա թանամշրոմլեպս տխովա իատակս է կացոլի լիղնեն իարագիս մուկարիտ։ Սոտ ախանշի ման գայիտուալից ինա մոգալաք էր բիստխովնա դա ռամդենի մեն խանդզմուլի գահատավի սուպլա։ Ասև էր շիգնիտ ռամդենի թանամշրոմելի է, դա ռամդենի մոգալաք է, ամաս տազուստապիտ վեր գետգույթ, ադգլզ է մոբիլիզը բուլի է պոլիցիա, ասև է սպեցիալուրի դանիշնուլ է պիս ռազմի, ռոգործ սրադի թավույս ուպլ է բաստան սաղուբաշի, Հոգործքի շեիջրա, շեիրեղը բուլի պերի, մուախերխա, մագիտիսքո է շեծրոմա, դա գանգաշի սղիլակիստույս թիթիս դաջերա։ Երիտորիա բանկիս միմ դեպարետ շեմուսասվուլիա, ծիտելի լենտիտ, պոլիցիիս, դա մոգալաքև սարածլ Հայտնում է հետավտ կադրշի, պոլիցիաս, սպեցիալուրի տացուստանամշրոմլեպի, ուկաշեն ու բաստանարիան, շիգնիչ ես ուլի, ակետան ես արջան սամծուխարոտ, շենոբիս իրգուլում թլիանատարիան պոլիցիելեպի, ասև որոգործույցի ծախուրավզեցին գոպեպիան, դա միմ դինարով սմուլա պարագապեպի ամծութեպշի շեի առաղվուլ պիրթան, որոգործ բանկիս թանամշրում էլ մաչ մեն թանսահուպարշի աղնիշնա, թավդա պիրվոլը դիգու պանիկա, դա մոգալաքեպի իտխովն են գաշովաս, նումցա ռոգործ վիցիտ մխոլոտ նացիլի գա ուշուաշ է երախեբուլմա բիրմա։ Ասև է ուծնուբի ամթանամ շրոմլի բիստույս թուր ատոմ իտխով դա մենեջեր թանշախ է դրասես բիրի։ Ես ադեմյանի շեիջ ռաշենու բաշի։ Մի իմ տեպար ենտրով կործ խետավտ, ոպեպի են մոգալաք է էպից։ Ես բանկի արիս կալակիս ծենտրալուր նացլշի, մերի իս միմ դեպարետ, մերի իս մոպիր դապիրետ, ես արիս ուգտիդիս մերիա, ես որետ միս մոպիր դապիրետ մի դեպարեով սես բանկի։ Թավդը պիրվելատ ույթելի լենտի ուպրո ախլոսի ու կակրուլի շենոպաստանդա ուպրո մարդիվատի ու շեսածելելի դանախվա թուրախտեպա շիգնիտ շուշեպիտան կամոչնդա ռոգոր ախղավտա էրդերդ պիրս թանամ շրոմլեպի դա մոգալաքեպի մե ամիս գարգոյվա շեսածլեպելի որ թուլատ մագրամ շեսածլեպելի որ շուշիտան։ Ես
բանկთან შესაძლებელი არის ყველა მხრიდან ჩაკეტილი. ასევე როგორც რადიო თავისუფლებასთან საუბარში, ბანკის თანამშრომელმა თქვა, თავდაპირველად რამდენჯერმე ჰაერში გაისროლა შეერაღებულმა პირმა, რომელიც არის ნიღბით. არ ვრცელდება ცნობები დაშავებულების შესახებ. როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე თანამშრომელი და მოქალაქე მოახერხა პოლიციამ რომ გარეთ გამოეყვანა. ადგილზე რამდენი რჩება, ჩვენთვის ამ დრომდე უცნობია. აქტება ყველაფერი, არ მაქვს. მე რომელზე მაგათ შეხვდა. ახალია ჩემი მინისტრი. აი, შევეცდები გაჩვენოთ მოქალაქეები, რომლებიც იმყოფებიან აქ. იმდებარე ტერიტორია. ბევრი გამოვიდა ზემოდან. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიმყოფებით ზუგდიდში, ცენტრალურ ნაწილში, საქართველოს ბანკის ფილიალთან, სადაც გრძელდება სპეცოპერაცია ბანკის ერთ-ერთ ფილიალში, რომელიც მდებარეობს ქალაქის ცენტრალურ უბანში. მერიის, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის მოპირდაპირე მხარეს შეიჭრა შეიარაღებული პირი. და მძევლა დაიყვანა შიგნით მყოფი მოქალაქეები. უცნობია მოქალაქეების რაოდენობა, მათ შორის არიან ბანკის თანამშრომლები. ის ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელიც არ იმყოფება დღეს შიგნით, მაგრამ აქვს ინფორმაცია შიგნით ყოფი კოლეგებისგან, ამბობს, რომ შეერაღებული იყო ერთი პირი, ერთი შეიჭრა. მას ჰქონდა ნიღაბი და ითხოვდა მენეჯერთან შეხვედრას. თავდაპირველად მან გაითვალისწინა რა, შიგნით ყოფი მოქალაქეების თხოვნა გაატარა გარეთ მოხუცები, ხანდაზმულები. შემდეგ კი გავრცელდა ცნობა, რომ უკვე ტერიტორია დატოვა რამდენიმე თანამშრომელმა და სხვა მოქალაქეებმაც. ადგილზე რამდენი რჩება, ამ დრომდე უცნობია ჩვენთვის. ადგილზე კომენტარს არავინ აკეთებს. მდებარე ტერიტორიაზე მობილიზებულია პოლიცია, სპეციალური დანიშნულების რაზმი. ისინი მოქალაქეებს სიფრთხილისგან მოუწოდებენ და ურჩევენ ახლოს არ მიუახლოვდნენ ტერიტორიას, სადაც იმყოფება ერთი შეიარაღებული პირი. მე შევეცდები უფრო მიუახლოვდე, თუმცა როგორც ხედავთ, უკვე ყვითელი ლენტი ყველა მხრიდან აქვს შემოსაზღვრული შენობას. ეს ხდება საქართველოს ბანკის მიმდებარე ტერიტორიაზე. Я что-то перепутал.
მიმდებარე ტერიტორიაზე არ უცი რამდენად ჩანს ეს ამ პირდაპირ ჩათვაში, თუმცა მიმდებარე ტერიტორიაზე ბანკის მოპირდაპირედ არის მთავარი ქუჩა, რომელიც არის ამ წუთებში გადაკეტილი. ჩაკეტილია საგზაო მოძრაობაც. ყველა მხრიდან მობილიზებულია პოლიცია და შეიარაღებული სპეციალური დანიშნულების რაზმი. როგორც უკვე გითხარით, რადიო თავისუფლებას ერთ-ერთმა წყარომ შეატყობინა ბანკის თანამშრომელმა, რომ შეიარაღებულმა პირმა გაისროლა თანამშრომლების დასაშინებლად, თხოვა მათ იატაკზე დაწოლა და ითხოვდა მენეჯერთან შეხვედრას. ის იყო ნიღბით, ამიტომ მისი ამოცნობა თანამშრომლებმა ვერ შეძლეს. ერთ-ერთმა, როგორც ჩვენ გვიყვება ბანკის თანამშრომელი, შეძლო მაგიდის ქვეშ შეძრობა, სადაც იყო განგაშის ღილაკი და გამოიძახა დახმარება. მობილიზებული არიან სამართალდამცველთა ერთად, ასევე არიან აქ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, მერიის თანამშრომლები. მე ვცადე მათთან გასაუბრება, თუმცა ამ ეტაპზე მათთვის დამატებითი ცნობები არ არის ცნობილი, როგორც ჩვენ თასაუბარში ამბობენ, ასევე მედია აქტიურად აშუქებს სპეცოპერაციას პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, თუ არის თქვენთვის ცნობილი, აი რა ხდება შიგნით, დამატებით. ვიცი, ზამბადონო, აი ძი, აგერ მოვედით ახლა და ვინა ვიცი, რო ვიცოდი, იგინებოდი შიგნით. ძევლები ყავსო, თუ იცით თქვენ. აი, ჯანგი, რა, ეს არის ისეთი. აო. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ბანკის ერთ-ერთ ფილიალზე ზუგდიდში მოხდა თავდასხმა და მიმდინარეობს სპეცოპერაცია. მოგვიანებით, თუ როგორ განვითარდება მოვლენები, გაგიბრუნდებით და გაგაცნობთ სიახლეებს.